სახელი მე მათი მუდამ იყვნენ საქართველოს თქვა და მათი სულის გამარჯობა თქვა და რა თქმა უნდა დიდი სიყვარულით დიდი მადლიერებით მადლობა უგისეული აფხაზეთიდან გამოდა ჩვენ სიყვარულს გავუმართოს მადლობა არაბეთ დიდი თქვა სოფლიოსი და რემონ ცეღელაშვილი მადლობას მოგახსენებთ ამისათვის. არის ნიშანი კი ამ ღირსშესანიშნავი ადამიანის სახელები კიდევ ერთხელ ჩვენი საერთო მემკვიდრეობა, საერთო საგანძური. ამიტომ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს მასში მოგილოცავთ და კიდევ ერთხელ ჩვენს ასე თქვა ჩვენს სტრუქტურ ჩვენგანი საერთო ძალიან მნიშვნელოვანია საერთო ამოცანისათვის. სახელები აქ ზანა ბატონო მომახსენმა. დღეს ძალიან მნიშვნელოვან ტრადიციას ჩაეყარა საფუძველი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით, ეს არის აფხაზეთობა, აფხაზეთობის აღნიშვნა და სიმბოლურად ამ დღეს გაიხსნა ქვა მემორიალი, რომელზეც ამოტვიფრული არის სახელები ადამიანებისა, რომლებიც არიან აფხაზეთიდან. მიუხედავად იმისა, ქართველები არიან თუ აფხაზები ეთნიკურად, ეს ადამიანები არიან ჩვენი ღირსება, ჩვენი საერთო ღირსება, ჩვენი საერთო საგანძური და ნამდვილად ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ინიციატივა, რაც კიდევ ერთხელ უსვავს ხას ჩვენს ერთიანობას, ჩვენს ერთობას და ასევე ჩვენს სურვილს, რომ მშვიდობით, შერიგებით, ურთიერთობების დაალაგებით, ნდობის მშენებლობით და სიყვარულით უნდა მოგვარდეს ის პრობლემები, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს. აფხაზეთობას და ჩვენ ამ აფხაზეთობას მიუძღვენით ამ ქვის დადება, ამ ქვაზე არის ამოტვიფრული ერთ-ერთი ჯგუფის აფხაზეთის მკვიდრისა, რომელმაც თავისი საოცარი შრომით, გენით, მოღვაწეობით შეიტანეს წული არამარტო საქართველოს განვითარებაში, მის კეთილდღეობაში, არამედ მსოფლიო ვთქვათ კულტურაში, მეცნიერებაში, ხელოვნებაში, მედიცინაში.